Batumis Khlis Sakartvelos gaertianebuli tsqalmomaragebis martvelobashi gadatsemis sakitqi kvlav gauqovelia. Gaertianebis sakitqis gamo kitkhviti nishnis khvesh dgas infrastrukturuli proektebis bedits, mat choris gamritsvelianebis sakitqits. Batumis sakrebulos tsevri Zaurpatladze fikrobs rom gamritsvelianebis protsesi ar shepherkhdeba da samontajo samushoebze meria tenders uakhlois periodchi gamoatskhadebs. Fikrobs rom es ar shepherkhdeba, imetom rom ukve shedzenili aris tsiritadi რაკვიან მასალები, წავზომები, ყუთები და მასალები იმისათვის რომ განხორციელდეს ეს პროცესი მთლიანად იგებება ქალაქის ტერიტორიაზე დაახლოებით 40,000-მდე აბონენტის გამრიცხველიანობა. Amis sarakın masalibi uguya nazilo bir şamosul ya da gırzel de bir şamosula. Açığa heba uguya damontaj bir sakit kebs meriye andre bir şey kamu atsa da bir enders ikne bak amar cebuli kompanya da am kompanya isme şömit muhteba kamret suanı biz çatare bav pikroptrom da akla bir celtad nakvarşı o celtad ეს პროცესი უნდა დამთავრდეს. საპირისპიროს აცხადებს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ბათუმის მომავლისთვის თავმჯდომარე გიორგი კირთაძე ამბობს, რომ ცენტრალურ მართველობაში გადაცემა არა მხოლოდ გამრიცხველიანებას, არამედ მთელ რიგ პროექტებს შეაჩერებს. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საკრებულოზე ეს საკითხი არ გავიდეს და იმედია, რომ ჩვენ ამას მივაღწევთ, იმიტომ რომ წყლის ბათუმის წყლის კომპანიის, წარმატებული წყლის კომპანიის, ესე ვთქვათ, ბათუმის თვითმართლობიდან გასვლა ავტომატურ რეჟიმში იწვევს იმას, რომ ბათუმში წყლისა და კანალიზაციის სისტემის რეაბილიტაცია შეჩერდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ის დიდი პროექტი ცარი დაწყებული მრავალ მილიონიანი პროექტი ბათუმში აუცილებლად შეჩერდება. ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ ბათუმის წყლის თანამშრომელთა უმრავლესობა დაკარგავს სამუშაო ადგილს და ბოლოს-ბოლოს ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ თვითმართლობაზე ვამბობთ ვაარს. პროექტები არ შეჩერდება და ნაციონალური მოძრაობის ვარაუდი არ გამართლდება, ასე ეხმიანება ფაქტს ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე. ამ შემთხვევაში არის გეგმება ქონების გადაცემა, პროექტები რო გიგიჟინებს ოპოზიცია, რომ ყველა პროექტი გაჩერდება, არავით არის თქვა ამ პროექტის განხორციელებას არ ექნება მომავალი. Unda gavuçru imede. Şahzadebeliya globalurat es dasaşvebi da misaghebi iqos, imito ro mtavrobis gadaçqitileba ari aseti da xteba sistematizatsiya. Tumtsa shemdgomshi moxteba albat titmartolobebi titon ganageben taviant tsqlis sistemebis da am sakitqidan dakavshirebul qvela problema. Batumis sakrebulos yuridiul sakitqta komisiis tamchnomare fikrobs rom tsqlis sistemebis reabilitatsiis proektan dakavshirebit arsebuli gaurqovlobis gamo pasuqsimgebloba sakutar tavze mokmedma sakrebulom unda aiqos. Ki pasuqsimgebloba ra pasuqsimgeblobats akhla unda tro daagisrot am sakrebulos ai sakrebulo ar miigebs tavs tavs. Ის იქნება კონკრეტულად პასუხისგებელი, რომელიც მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. ეს ერთი. მეორე არის, რომ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ამასთან მიმართებაში არ ვიცით, როგორ ექნება, უკვე რა დამოკიდებულება ექნება, რა სახის ხელშეკრულება ექნება მოსახლეობასა და კომპანიას შორის, არ ვიცით. ასევე თუ რა სახის ტარიფი იქნება სამომავლოდ დადებული, შეიძლება ხარისხი გაუმჯობესდეს, ტარიფი გაიზარდოს, შეიძლება ტარიფი არ გაიზარდოს, მაგრამ ხარისხი შეიძლება ყველაფერი ისევე დარჩეს და მაშინ რა საჭირო არის ასეთი გადაცემა გადმოცემის პროცესის დაწყება. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ჩვენთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ გაერთიანება ერთიანი სისტემის ჩამოყალიბებას ემსახურება. თემურ მურღულია ირწმუნება, რომ გერმანიის განვითარების ბანკს სამინისტრო ხელში უწყობს, რომ დაწყებული პროექტები, მათ შორის გამრიცხველიანებაც ბოლომდე მიიყვანოს. ის ამავდროულად თანამშრომლების უმუშევრად დარჩენასაც გამორიცხავს. ნებისმიერი პროცესი, რომელიც იყო დაგეგმილი, რომელიც იყო დაფინანსებული და რომელიც იყო შეთანხმებული, არის ჩვენი პრიორიტეტი. ასეთი ჩვენი აქტივობა ამ პროცესს არათუ არ გააჩერებს პირიქით. ჩვენ ზადავთ, ხო, არსებობდა რაღაც შეთანხმება იგივე KfW-სთან. ჩვენ ზადავთ KfW-ს მიცეთ ყველა გარანტია, რომელიც მას აწუნებს სახელმწიფოს სურვილში ეს პროექტები განხორციელდეს შემდგომში და ხელი არ შეეშალოს. უბრალოდ მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრა. მარტო ბათუმი არ არის აჭარა. აჭარა არის კიდე რამდენიმე რაიონი. მე გადმოდის პირობას, რომ ასეთი სამუშაო ადგილი არ დაიკარგება. შეიძლება უფრო ასე ვთქვათ, დაბალი კვალიფიკაციის თანამშრომლები გადამზადდნენ უფრო მაღალი კვალიფიკაციის და ეს მხოლოდ მისასალმებელი იქნება, იმიტომ რომ უფრო მაღალ ხელფასს მიიღებენ. ცენტრალურ მართველობაში გადაცემის საკითხი ბათუმის საკრებულოს გადასაწყვეტია. KfW-ს წარმომადგენლებმა თემასთან დაკავშირებით დღეს კომენტარისაგან თავი შეიკავეს.